ჩვენ ვართ ყველგან იქ, სადაც საქართველოა, ყველგან იქ, სადაც ინტერნეტია. ეს არ დაიდარდოა და ეთერშია გადაცემა რადიო დუეტი თაკომელი ქიშვილთან ერთად. ჩვენი გადაცემის რიგით პირველი სტუმარი ბაჩო რამიშვილი. ბაჩო, მოგესალმები საღამო მშვიდობის და დიდი მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის. როგორ ხარ? საღამო მშვიდობის, მოგესალმები როლიქში თქვენს მსმენელს, მოგესალმები თაკო. ძალიან მიხარია, რომ დღეს ესე იგი დავაპრემიერებს ახალ სიმღერას. ზოგადად ძალიან ბევრი ახალი სიმღერა გვაქვს, მე როგორც ვიცი, და ბევრი საინტერესო სიახლეები ხდება შენსკენ, ასე რომ მოდი ვისაუბროთ ჯერ სიახლეებზე და შემდეგ ახალი წლის თემასაც მინდა შევეხოთ. მოკლედ, სიახლეები მუსიკალური მიმართულებით ახალ-ახალი სიმღერები, რა თქმა უნდა, მზადდება. ეს არის ძალიან ახალი სიმღერა, ეს არის ძველი ლექსი, დეკემბერი. ეს ამაზე სიმღერაც იყო ერთ დროს შექმნილი, თუმცა მოხდა მისი ცვლილება, განიცადა ამ სიმღერამ რაღაცა დროის შემდეგ და სიმღერასთან ერთად ახალი მელოდიური მისამღერი შეიქმნა. დაზამთრებამდე ესეთი სახელწოდებით არის და მუსიკა ვის ეკუთვნის? მუსიკა ეკუთვნის შეთემი მუშავა მთლიანად. ანუ შენ სტუდიაში ხდება ეს ყველაფერი? ხო, ჩვენთან ხდება ყოველთვის. ჩვენთან არის, ესე ვთქვათ, მუზების თავშეყრა ერთობლივად და ეს სიმღერას დაიბადა, ჯერ დაიბადა მისამღერ და შემდგომში ეს ლექსი, რომელიც არსებობს. ეს ლექსი ამღერდა, ასე ვთქვათ. ეს ლექსი ამღერდა, მოუხდა, მე ვფიქრობ, ამ სიმღერას, რომელიც კონკრეტულად ეხა წარმოადგენ. ძალიან კარგი. სხვა სიახლეები ლექსების მხრივ გვაქვს თუ არა? კი, გვაქვს სიახლეები პოეზიის მიმართულებით. მორდის მარტი და შესაბამისად უკვე ვფიქრობ. შენ და მარტი, ესე იგი მართალ ასოცირდება, ხო ამბობე, რომ ქალბატონების თუ არის? ჩემთვის პირადად მარტს როს ახსენებ, ყოველთვის მახსენდები შენ, იმიტომ რომ შენ ყოველთვის ტრადიციულად აკეთებ ხოლმე მარტის გაცილებას. ხო. კოვიდის გამო იყო რაღაც პერიოდი შეჩერებული თავისთავად ეს ყველაფერი და კი. მონატრებულზე წელს ჩატარდა მარტის გაცილება. ჩატარდა. წელსაც მე ჩატარდა. არიყო არც ისე. არა, არ ყოფილა. წელსაც არიყო სამწუხაროდ, ვერ მოხერხდა, თუ გახსოვთ მარტშიც არიყო ბოლომდე. ა მე იცი რა შეამერია, საღამო რომ გაიმართა, საკმაოდ საინტერესო კონცერტი იყო. მარტის გაცილება იქნება წლევანდელ წელს 2023 წელს აუცილებლად. ეს გრანდიოზული ალბათ, ხო? ფიქრობთ რომ გრანდიოზული იქნება რუსთაველის თეატრში? გვინდა ეს კონკრეტული ღონისძიება გავაკეთოთ და ამისთვის რაღაც მომზადება უკვე დავიწყეთ. რაც შეეხება ზოგადად ჩვენს ამბავს, ანუ თვითონ ამ პროდაქშენს, რამდენიმე კონცერტი გვაქვს დაგეგმილი, რომელიც შეჯერობით ესე დაანონსებული არ გვაქვს, თუმცა ეს ყველაფერი ძალიან მალე დაიგეგმება, როგორც საქართველოს ფარგლებს გარეთ. კარგი, ეხლა პეტერს მიყვა ფეხბურთზე საუბრობდით. მაინტერესებს ვის გულ შემატკერო მსოფლიო ჩემპიონატზე? ნუ ეს ისეთი თემაა, რომ მე ზოგადად ინგლისის გულ შემატკივარი ვარ. ხო, თამაშობს ინგლისის საფრანგეთს. გემოვნება შემეცვალა ფეხბურთის მიმართ ამ ბოლო პერიოდში. და რამ გამოიწვია? ორ კლუბებს თუ გადავხედოთ, ვიყავი ყოველთვის მანჩესტერ იუნაიტედის გულ შემატკივარი, ანუ ინგლისში ვრჩებოდი მანდაც, მაგრამ ახლა დღეს ვარ ნაპოლის გულ შემატკივარი და ვარ მესის გულ შემატკივარი, იმიტომ რომ ძალიან მინდა ამ ადამიანმა უდიდესი ტიტული დაასრულოს თავისი კარიერა. აჰა, გასაგებია. და დაესწარი კიდეც ერთ-ერთ თამაშ, ხო, მე როგორც ვიცი, მსოფლიო ჩემპიონატის ფარგლებში. არა, მსოფლიო ჩემპიონატის არა, მოიყავი მადრიდის რეალს და ბარსელონას. გამაგარია, დიდი შემოვნება იქნება და იყოფ. ნუ მე ვფიქრობ ადამიანს თუ აქვს საშუალება, უნდა აუცილებლად თუ ფეხბურთი უყვარს უპირველეს ყოვლისა, ალბათ ესეთ მნიშვნელოვან მატჩს მე პირადად ძალიან მწყდება გული, რომ იტალია არ არის მსოფლიო ჩემპიონატზე და ბევრი ფიქრის შემდეგ გადავწყვიტე, რომ ვარ ბრაზილიისკენ, თუმცა ისეთი გულით ვერ ვარ, იმიტომ რომ იტალია ჩემთვის იტალია არის, მაგრამ ამ შემთხვევაში მე რატომღაც ბრაზილიას გულ შემატკივრობ. ხო, ნუ იტალია ნამდვილად დააკლდა მსოფლიო ჩემპიონატს, თუმცა ძალიან ცუდ ფორმატში გვაქვს ამთარში, ძალიან ცუდია ეს ყველაფერი. თუ თერი ცხოვრება ყოველთვის აღვიქვავდით, რომ ციფცხელება, ზაფხული, ცივი, ლუდი, შესაბამისად განწყობა. მე მგონი არ გაამართლა მაინც. ხო, მაინც არ გაამართლა. ხა როგორია ტელევიზორში უყურებ ტიპები სვამენ ციფცხალს და გაყინულ წყალს და ჩვენ აქ რაღაც ამ ცივა ყოველას გარეთ თოვს და არანაირ განწყობა მაისური არ გვაცვია, არავის ქალაქში არ არის განწყობა, არ არის ის რაც ხდებოდა ხოლმე წლების განმავლობაში. კი, და ალბათ ზაფხულს მართლაც უფრო უხდება მსოფლიო ჩემპიონატი და იმედი მაქვს 4 წელიწადში ამას აუცილებლად გაითვალისწინებენ. რამე სპორტულ გადაცემაზე ხომ არ ვიფიქრო. კარგი, ეხლა კიდევ რა მაინტერესებს ახალ წელთან დაკავშირებით, ხო? აი მოდის ახალი წელი, ვაცილებ 2022 წელს და საერთო ჯამში როგორი წელი იყო შენთვის, როგორ შეაფასებდი? ნუ თავისთავად იქნებოდა ცუდიც, იქნებოდა კარგიც, მაგრამ აი საბოლოოდ მაინც
Ну, пикап რომ როგორი წელია, იცი რომ იმედის მომცემი წელია. Წელი იყო უფრო სწორად. იქიდან გამომდინარე რომ ზოგადად გლობალური სიტუაციიდან გამომდინარე ნენელა ყველაფერი თითქოს ლაგდება. რაც შეეხება ჩემს კარიერას, იქაც არის სიახლეები, იმ კუთხით ვამბობ რომ უფრო პროდუქტიული ხდები დროთა განმავლობაში, უფრო მეტად ვცდილობ რომ საკუთარი თავის რეალიზაცია მოვახდინო, რა ის საშუალებასაც მაძლევს გარემოებას გულისხმობ, რა საკამდე არ შეგვეძლო და რა ვიცი, მე ფიქრობ ყველასთვის კარგი წელიწად იქნება 2023 წელი, იმიტომ რომ ალბათ ყველაფერი დასრულდება და ერთხელ და სამუდამოდ ანუ თუ ქვეყნები არ ჩადგა და ზოგადად ფორმატში არ მოექცა ეს ყველაფერი, შესაბამისად ვერ შევძლებთ იმ ყველაფრის კეთებას, რა ძალიან მინდა ვაკეთოთ. ეს არ ამარტო ჩვენ გვეხება, ეს ეხება ნებისმიერ სეგმენტს ზოგადად. კარგი, ეს იგი შევაფასეთ 2022 წელი, რომელსაც ვაცილებ და აღადარჩე ხა ახალ წამდე და როგორი სამზადისი გვაქვს. მოდი ესეც გითხარი, რამდენად გიყვარს ახალი წელი, რამდენად არის შენთვის ერთ-ერთი საყვარელი დღესასწაული, როგორ ემზადები ხოლმე და ბაზარში საყიდლებზე პირადად თუ დადიხარ? კი, დავდივარ, ყოველთვის მე დავდივარ საყიდლებზე ტრადიციულად. რაც შეეხება საახალწლო განწყობას, დღეს მოგეხსენებათ, რომ ასაძე ქალაქი განათდება და მიყავს ბავშვი და მიხარია უკვე, რომ საახალწლო განწყობა იქნება ქალაქში. შესაბამისად, ანუ მეც როგორც პატარა ბავშვი, ისე მიხარია ხოლმე ახალი წელი. ნუ ერთადერთი თავის ბაბუის არ მჯერა. ხო, ერთადერთი თავის ბაბას არ ელოდები, ეგრევე თქმა ეს. დანარჩენი ის. თუმცა შენი შვილი ელოდება და წონებული ვარ. კი, 6 წელი არის შესაბამისად. დაწერა წერილი უკვე. დაწერს ჯერადრია. აჰა. და რა შეეხება, ნუ ახალი წელი ზოგადად ეს ძალიან მაგარი ტრადიცია არსებობს იმის, რომ ახალი წლის შემდეგ ძალიან დიდი იმედები არსებობს იმის, რომ რაღაც ბევრი რამე უკეთესად იქნება და ნუ საერთოდ მე ხო ყოველას გვეხარია ზოგადად ახალი წელი, ძალიან მაგარი ამბავია ზოგადად და მე შენ ზოგადად გიყვარს მოგზაურობა და ხომ არა პირებ ახალ წელს, ანუ საქართველოში ხვდები? არა, ჩვენ დუბაიში ვაპირებთ, რაღაც ღონისძიება გვაქვს დაგეგმილი, სადაც მივდივართ. ანუ იქ შეხვდები ახალ წელს, იქ უწე ზუსტად მაგ პერიოდში ყოფნა ესე ხო? კონცერტი გვაქვს ესე ვთქვათ, კორპორატიული. და ეხლა რა შეიძლება ლექს, რომელსაც დღეს წარმოგვიდგენ? ეს ლექსი არის საახალწლო ამბავში, ზუსტად ის, რომ საახალწლო განწყობისთვის არის შექმნილი, ახალ წელს დაიწერა ხოთაშორის ეს ლექსი გასულ წელს და დავეკითხავ და შესაბამისად მოიცადე. ეხლა მე იქნებ მოძებნო რამე საახალწლო ფონი, მე მგონი კარგი იქნება. არ გინდა საახალწლო ფონი, ისე ფონი იყოს, არა? ისე ფონი, კი ბატონო, იყოს მაშინ ჩემი გადაცემის ფონი. ოკეი, რამე პრობლემა თუ არ არის? შენერი ფონია. ხო, კარგი, მაშინ მე ჩავწერ, მოიცა, მოვემზადო და შეგვიძლია დავიწყოთ. როდის დაიწერა ეს ლექსი? გასულ წელს. გასულ წელს. და ზამთარს ესე იგი უხდება, დეკემბერს უხდება და ჩვენ ახლა მოვისმენთ ამ ლექს ბაჩო რამიშვილი და ლექსის სახელწოდება კიდევ ერთხელ შემახსენე. იცი როგორი სახელწოდება აქვს? თუ გრძნობები აამღერე სიმებმა. შვენიერი, დავიწყოთ მაშინ. თუ გრძნობები აამღერე სიმებმა, გატეხილ გულს აღარ შველის სიმღერა. როგორც ჩუმად მომაცილეს ფიქრებმა, ისე ჩუმად გამიტაცეს ფიფქებმა. რაც კი გულით დასრულდება, ისევ გულით იწყება. ამ ცხოვრების ჰარმონია არის მუდამ ძიება, ამ გრძნობების მოლოდინში ვიცი ჩაკეცინება. გარეთ ფიფქებს რთავდნენ, ნაძვისხებს დგავდნენ, შენს ფანჯრებთან ღამეს თოვლის ჩუმად დადებს. დილით ფანჯრებს მიმოფანტავს ნათოვი, მთელი ღამე სიცივისგან გავთოვდი. არ მინდოდა მზისა მოსვლა, მიამყინვებს ავრთმობდი. მე თოვლივით გეფინები შენს ტუჩებზე ამბორით. ღამით ვარდებს გიტოვებდი, ამ სურნელით გათბობდი. ვიცი, ამას ვერ ხვდებოდი, ვინ ვიყავი ავტორი. გარეთ ფიფქებს რთავდნენ, ნაძვისხებს დგავდნენ, შენს ფანჯრებთან ვარდებს ჩუმად ისევ დავდებ. ბრავო, დიდი მადლობა, მადლობა. ესეთი არაჩვეულებრივი ლექსისთვის, ესე იგი მართთან დაკავშირებით შეგვიძლია კიდევ ერთხელ აღვნიშნოთ ის, რომ მარტის გაცილება აუცილებლად იქნება. კი, იქნება და მე მინდა აღვნიშნო, რომ ტექსტი არ დამავიწყდება, როცა სიმღერას ვიმღერებ რა. რა მოხდა ეხლა? ხან ფეხი გვერევა ადამიანებს. ხო, აბსოლუტურად ფრიზელი მოვედი და რა ვიცი. მერე რა. ფრიზელი კარგი იყო. ეხლა კიდევ ერთხელ მე მინდა ჩვენი ეთერის მეშვეობით მოვიკითხოთ შეთე. მოვიკითხოთ. უნიჭერეს ადამიანი თემოხვიბლიანი. სალამი შეთე, ალბათ გისმენთ. შენი ხმის ჩამწერი სტუდიის გარშემო ვტრიალებთ მოკლედ და ხოდა უნდა მოხვედე ხოლმე ხშირად.
მოვალ, კი, მოვალ. ანუ თქვენ რა პერიოდში ხართ? იმიტომ რომ მე ვიცი, რომ დაკავებული ადამიანები ხართ, ჩვენ ძალიან ბევრი საქმეები გაქვს, პლუს ძალიან ბევრს მოგზაურობ, როგორც აღნიშნეთ, ნუ თავისთავად ეს ღონისძიებები და ის ვიდეო რგოლები, რომელიც შეგვიძლია ხა კიდევ ერთხელ აღნიშნოთ. ანუ რამოდენიმე ვიდეო რგოლი შენ გადაიღე ამერიკაში, ხომ ასე? ანუ საქართველოს ფარგლებს მიღმა. აი სამომავლო თუ იგეგმება რამე ესეთი საინტერესო პროექტი, რომელიც შეგვიძლია რომ ხა ექსკლუზივის სახით გავაკეთოთ. შეიძლება ორი სიტყვით რა მინდა ვთქვა, რომ გუშინდელ პრემიერაზე მინდა ორი სიტყვა ვთქვა, ეს იმღერა სატელევიზიო პრემიერაზე, კი ბატონო. რომლის პრემიერა შედგა, ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავხატო რუსთაველის თეატრს ამ კონკრეტული პროექტისთვის და იმ ადამიანებს, ვინც ამ პროექტზე იმუშავებდა, რომ მინდა მომეცა საშუალება იმის, რომ მადლობა ვთქვა და ბარემა მადლობას ვიტყვი. აბა რა. და ძალიან დიდი მადლობა კიდევ იმ ადამიანებს, ვინც შეაფასა, მოეწონათ და ძალიან ბევრი თბილი კომენტარები მივიღეთ ამ კონკრეტულ პროექტზე. რაც შეეხება გასვლით ამბავს, ჯერჯერობით არაფერს არ ვფიქრობ და ვერ გეგმავთ. მოგახსენებათ, ეს ყველაფერი ფინანსურ ნაწილზეა დამოკიდებული და როდესაც გვეძლება ხოლმე იმის საშუალება, რომ ასე ვთქვათ, რაღაც კონკრეტული პროექტი შევძლოთ ქვეყნის გარეთ გავაკეთოთ, ყოველთვის ვთქვით, რომ რაღაც საინტერესო პროექტი შევქმნათ ხოლმე. რაც შეეხება მომავალში, ეს არ ვიცი. ვერაფერს ვერ გეგმავ, თუმცა ჩემი ინტერესია ყოველთვის, რომ საინტერესო პროდუქტი გაკეთდეს. კი, აბარა, და სხვა შეიძლება ახლა როგორც აღნიშნე, აი წლები, რადგან ეს მარტის გაცილება არ ტარდებოდა, შესაბამისად, რადგან რუსთაველის თეატრზე არის საუბარი, ეს გრანდიოზული მარტის გაცილება უნდა იყოს, ხო? და რაღაცა ერთვეშიც ვერ მოხერხდება სამზადისი. ალბათ უკვე მალევე უნდა დაიწყოთ ამ ღონისძიებისთვის სამზადისი და თუ ვიცით უკვე აი რაღაცა რა სიახლეები იქნება, აი ამ მონატრებულზე შენს საღამოზე წარმოდგენილი. მთლიანობაში საკონცერტო პროგრამა და პოეზიის პროგრამა ერთობლივად იქნება გაერთიანებული, რაც თავში მინდა აღნიშნო. რაც შეეხება თვითონ იმ დეტალებს, თუ რით იქნება სიახლეები დატვირთული, ამაზე ჯერჯერობით არ დავისაუბრო. თუმცა მერე რომ ხო, მერე შეგვიძლია ვისაუბროთ, ხო? მერე მომავალში კი, კიდევ უფრო რომ მივახლოვდები და ყველაფერს შესაძლებელია უკვე შეიქმნება მთლიანობაში მთლიანი პროგრამაც. კარგი, ესე იგი ახალ წელს ხვდები დუბაიში, ახლა დავაპრემიერო სიმღერა დაზამთრებამდე. დავაპრემიერო. კარგი, სახელწოდება აქვს სხვათა შორის, აი სიმღერის სახელწოდებას რომ ვაკვირდები ხოლმე, ყოველთვის მომწონს, როცა მსგავსი სახელწოდება არ არსებობს და მე არ მახსოვს არც ერთ სიმღერა, რომელსაც მსგავსი სახელწოდება აქვს. ჯერ სახელწოდებით რომ დავიწყოთ მოკლედ საუბარი. ხო და კიდევ ერთხელ ამავიდა იდეა, რომ როდის გაუჭერთ ამ სიმღერის პრემიერას, მე კი დაზამთრებამდე. აა, მაგედან წამოვიდა, მაგძვრას აიბადა. და როდის დასრულდა, მოდი ასე ვთქვათ, ამ სიმღერაზე მუშაობა? დაზამთრებამდე, რომ სპეციალურად ეხლა დაგვე პრემიერებინა, ესე იგი ჩვენს ეთერში, როგორც მივხვდი და როგორც აღნიშნე გადაცემის საწყის, ესე იგი არანჟირება ეკუთვნის შეთეს, მუსიკაც ხო, თემო ხვიბლიანთან ერთად არანჟირება და შენივე სტუდიაში შეიწერა სიმღერა. კიდევ რამის ხომ არ დავამატებთ? არაფერი, მუშაობს ძველებურად ძველი სტაფი. ძალიან კარგი, მოკითხვა ყველა შენ სტავს, გამოგივლით აუცილებლად, ჩვენ დედიკოს მოვიკითხავ და კარგად ყოფნას და ჯანმრთელობას ვუსურებ და ბედნიერი შობა ახალი წელი შენს ოჯახთან ერთად და ბევრი წარმატებები. ჩვენც და ყველას მადლობა, ძალიან საქართველოს. ესე იგი, ჩვენი გადაცემის იგი პირველი სტუმარი ბაჩო რამიშვილი იყო. მოისმინოთ მისი ახალი სიმღერა დაზამთრებამდე. მოისმინეთ, შეაფასეთ, რა სტორია შეიყვარეთ და მორიგ სტუმრებთან ერთად უკვე სარეკლამო გორის დასრულების თანავე დაგიბრუნდებით დროით.